დიდება ღმერთს და მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის. მადლობა ღმერთს იმისათვის, რაც იყო, რაც არის და რაც იქნება ჩვენს ცხოვრებაში. დღევანდელი წაკითხული სახარების შინაარსი ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ჩვენთაგანისთვის და ზოგადად დღევანდელი ჩვენი ერის მდგომარეობისთვის, რომელშიც საბოლოო ჯამში ჩვენ ვიმყოფებით. რა შინაარსისა იყო ზოგადად დღევანდელი სახარება? ერთი მთავართაგანი ახალგაზრდა ადამიანი მივიდა უფალთან და უთხრა: მოძღვარო, კეთილო, სახიერო, ესეა ახალ ქართულად კეთილო, რა ვქნა რომ ცხოვრება საუკუნო დავიმკვიდრო. და უფალი ეუბნება მას, რომ რატომ მიწოდებ მე სახიერს, არავინ არ არის სახიერი გარნა მხოლო ღმერთი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამ სიტყვებს მიაქციოთ ყურადღება, რომ ამ ახალგაზრდა ბიჭმა როგორც ადამიანთან მივიდა, ანუ ადამიანი, როდესაც ადამიანის, ნახეთ, როდესაც ადამიანისთვის ადამიანი არის ყველაფერი, საყრდენის და ყველაფერი. ანუ კაცთმოთნეობა არის ეს, როდესაც ადამიანი, ვისაც პატივსას სცემენ და ვისაც რაღაცა სოციალური ფენა უჭირავს სხვანაირი, იმიტომ რომ მოძღვარს ეძახდნენ იესოს, ისე იგი გალილეაში მივიდა და უთხრა, რომ რა ვქნა ცხოვრება საუკუნო, ანუ კეთილო ადამიანო და მან უთხრა, რომ მე არა, ჩემთან მე ესე როგორც ადამიანს ნუ მომმართავ, როგორც ღმერთი დაინახე მოკლედ ჩემში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საყრდენი ადამიანისთვის პირველ რიგში იყოს ყოველთვის ღმერთი და არა ადამიანი. ვინც არ გინდა იყოს ის, რა სტატუსიც, რა სოციალურ ფენასაც არ გინდა მიეკუთვნებოდეს ეს ადამიანი, დღევანდელი პირველი ნაწილი არის ზუსტად ეს, რომ ნუ მეტყვი მე სახიერს, ანუ ადამიანი იძახის, მე ნუ ქრისტე იძახის, რომ მე როგორც ადამიანს რომ იყურებ, ნუ მიწოდებ როგორც კეთილს, არამედ მხოლოდ და მხოლოდ ღმერთი არის კეთილი, ანუ მხოლოდ და მხოლოდ ღმერთი არის სახიერი. ქრისტესთან მოსული ადამიანი ამიტომაც უნდა იყოსო, პირადი ურთიერთობა უნდა კონდეს ადამიანს ღმერთთან და არ უნდა ჩადგეს მასსა და ღმერთს შორის, არავინ არ უნდა ჩააყენოს, არავით არის გარკვეულწილად ავტორიტეტი, რომელიც ღმერთს დაჩრდილავს. რა თქმა უნდა, ჩვენ ადამიანებს ჭირდებით, ჩვენ ერთმანეთს თანაუგზნობთ, ჩვენ ერთმანეთს ვეხმარებით ღვთის სიტყვის შემეცნებაში, მაგრამ ეს მხოლოდ დახმარებაა, ერთადერთი სიკეთის წყარო, ერთადერთი ბედნიერებისა და სიხარულის წყარო, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ღმერთი. ამიტომ ეს კეთილგრძალული ადამიანი მივიდა ახალგაზრდა და ეუბნება, რომ კეთილო მოძღვარო, კეთილო ადამიანო, რა ვქნე, რათა ცხოვრება საუკუნო დავიმკვიდრო და პირველი უფალი იმაზე კი არ ასცემს, კი არ დაუწყებს, რომ ეს გააკეთე, ის გააკეთე, არა, პირველი ეუბნება, რატომ ეუბნები მე სახიერს? მე რატომ ეუბნები რომ კეთილა? არა, მხოლოდ და მხოლოდ იცოდე, რომ მხოლოდ და მხოლოდ ღმერთი არის მოკლედ კეთილი. ეხლა აქ რა უნდა დაინახოთ, იცი ყველაზე მთავარი რა უნდა დავინახოთ, როდესაც ადამიანი აფთიაქში მიდის, შენ როდესაც იგინდა წამალს ყიდულობ, ანუ რო ეუბნები რომ ესა და ეს წამალი მინდა, ფარმაცევტი თავისთავად ხვდება, რომ რისთვის გინდა, ანუ რა გჭირს შენ. უფალმა ძალიან კარგად იცის ამ ადამიანს რა ჭირს, რომ ეს ადამიანი არის თავისი დიდებით შეპყრობილი, აი გამოჩნდება ეს ყველაფერი და არის კაცთმოთნე. ადამიანის მომთნე, ანუ ადამიანზე აქვს დამყარებული, ანუ ადამიანურ ურთიერთობაზე და ადამიანურ წინსვლაზე და ადამიანურ კარიერაზე და წარმატებაზე აქვს გაკეთებული მხოლოდ და მხოლოდ აქცენტი და პირველი რაც ხდება მას, ყველაზე მეტად რითიც კურნავს უფალი არის, რომ არა, ადამიანი არ არსებობს სახიერი, მხოლოდ და მხოლოდ სიკეთის წყარო არის ღმერთი. ამის შემდეგ მეორე ნაწილი და ეუბნება ამ ადამიანს, რომ მეორე, შენ უკეთესად იცი ეს, რომ იცი მცნებანი, არა კაცკლა, არა იპარო, არა იმრუშო, ცილი არ დასწამო, პატივი ეცი დედასა შენსა და მამასა შენს. ეს ადამიანი ეუბნება, რომ ეს სიყრმით ჩემიდან დამიმარხავს. ნახეთ, აი როგორი შეპყრობილია ადამიანი შინაგანად, ეს ყველაფერი გაკეთებული მაქვს. ეს არის ადამიანი, რომელიც საკუთარ ძალებზე და საკუთარ თავზე ამყარებს იმას, რომ ყველაფერს ვაკეთებ მე, ყველაფერს აღვასრულებ. რამდენია ჩვენში რელიგიური ადამიანები, იმას ვასრულებ, ამას ვასრულებ, ანუ რელიგიურად გარეგნულად ადამიანი, რომელსაც აი გამოჩნდება მე რო ვისაუბრებ, შინაგანი არ გააჩნია, მოკლედ მდგომარეობა. ეხლა ვსვავთ კითხვას, ნახეთ როგორი რაღაცა. ადამიანი, რომელიც ძალიან მაღალზნეობრივი არის,
ერში ეს ახალგაზრდა ადამიანი თანამდებობის პირი არის თან, ძალიან პატივცემული ადამიანი არის. რა აკლია მას, რატო მივიდა უფალთან? აი აქ დასვით ყველა მკითხვა. არ იპარავს, არ ამრუშობს, ცილს არ სწამებს, კაცს არ კლავს, დედას და მამას პატივს სცემს. ამას ჩვენ ვასრულებთ, ჩვენ ხო ამასაც ვერ ვასრულებთ. ანუ წარმოიდგინეთ ახლა ადამიანი, რომელიც ამას თავიდან ბოლომდე ასრულებს. არ იტყუება, ცილს არ სწამებს. ანუ შინაგან გარეგნულად თითქოს ადამიანი ყველაზე კეთილგზაური, თან თანამდებობის პირი. ალბათ ასეთებს ვნატრობთ ხოლმე, ხო? ნეტა ესეთი ხალხი იყოს საზოგადოებაში, რომ დედმამის პატივის მცემელნის, მაგრამ ამ ადამიანს ესეთია მართლა ასრულებს ამას, მაგრამ რაღაცა აკლია. რაღაცა არ აქვს, რაღაც ის გამომივიდა უფალთან და ეუბნება, რომ რა ვქმნა, რომ ცხოვრება საუკუნო დავიმკვიდრო. ისე იგი ეს არის, აი ახლა რომ აგიხსნათ ძალიან კარგად, აი ეს უკვე ქრისტიანობაში გადასვლა არის. ძველი აღთქმის ადამიანიდან ახალი აღთქმის ადამიანი როგორ იბადება, ანუ ქრისტიანი როგორ იბადება, ადამიანი როგორ ხდება საბოლოო ჯამში ქრისტიანი. ნახეთ როგორი რაღაცა არის. უფალი ეუბნება ამ ადამიანს, რომ წადი და გაყიდე ეს ყველაფერი. გაყიდე ყველაფერი და მოდი და შემომიდექი მე. რაზე ეუბნება გაყიდეო? დღეს ახლა ადამიანები ზოგი იტყვიან, რომ მამაო, ეხლა იქ არის ლაპარაკი, რომ უნდა გახვიდე და სახლი და კარი უნდა გაყიდო. რა თქმა უნდა, თავისთავად ეს ოდესღაც მონაზვნებმა გააკეთეს. მე ადრეც ვილაპარაკი ამაზე, რომ მათ ზოგადად სოციალურ მდგომარეობაზე ფაქტობრივად უარის თქვეს და წავიდნენ მონასტერში, სადაც მხოლოდ და მხოლოდ ღმერთს მიუძღვნეს თავი. ანუ მათ გაიგონეს ეს მომენტი, ხო? რომ სახიერი მხოლოდ ღმერთია. ანუ ადამიანები ყველანი დაცემულები ვართ, სახიერი მხოლოდ ღმერთია, ღმერთის ძიება დაიწყო მონაზონმა, მონაზვნობის სურველმა ადამიანმა და წავიდა, მოკლედ, იმ ადგილას, სადაც უფრო მეტი საშუალება ეძლევა ადამიანს და მასსა და ღმერთ შორის არ ჩადგება არავინ და არაფერი, არც ქონება, არც მოკლედ ლამაზი ისინი გალამაზებული კელიები, არც ორსართულიანი ისე იგი რეზიდენციები და სასახლეები, არაფერი არ ჩადგება ჩემსა და ღმერთ შორის. ანუ მე და ღმერთი და მცირედი რაც კი შეიძლება რომ მე მეყოს იმისთვის რომ ღმერთი ვადიდო და ღმერთთან ვიყო. აი ეს არის მონაზვნი, ანუ იმან ვინც გაიგო რომ კაცთმოთნეობა და ადამიანის სათნოყოფა და ადამიანთა შორის ურთიერთობაზე მაღლა დგას ღმერთი, იმიტომ რომ ღმერთი არის ყოველი სიკეთის მოკლედ მომცემელი და მასთან ურთიერთობა უღირს ყველაფერს უღირს. აი მან გაიგო ეს ხმა რომ წადი გაყიდე ყველაფერი და პირველ საუკუნეებში ასეც ხდებოდა, ადამიანები ქონებასაც კი ყიდიდნენ, მაგრამ ეგეთყვი თავარი რა უნდა გაყიდო. აქ ქონება რა არის, შეიძლება გამოძურე ამითი ადამიანი იცია, ხო რავი გავყიდი ახლა არ არის, შეიძლება ზოგს არც აქონდეს არანაირი ქონება, მაგრამ რა გაყიდვაზე აქ ლაპარაკი ეხლავე ვიტყვით ყველა, კარგად ვიტყვით ყველანი. მოკლედ ნახეთ, ისე იგი უფალი ეუბნება, წადი გაყიდე ყველაფერი და მოდი და მერე შემომიდექი მე. და ეს ადამიანი ჩაფიქრდება, რის გაყიდვას ეუბნება უფალი მას აქ. რა თქმა უნდა, მდიდარი ადამიანიც იყო, რა თქმა უნდა, მას ქონებაც ჰქონდა, მაგრამ ეს ნაკლებად მნიშვნელოვანი იყო. ანუ ნახეთ რას ეუბნება. ეს არის მისი ამ მდგომარეობის გაყიდვა. ნახეთ, თვითონ რომ პატივდებული არის ხალხში. ანუ აი კარგად რომ მიგახვედროთ რა არის ქრისტიანობა რა. აი ძალიან მნიშვნელოვან ნაწილს ეუბნება უფალი აქ და აი ეს უნდა მიხვდეთ აუცილებლად ყველაზე მეტად, რომ ჩვენ ეკლესიურ ცხოვრებაში გამოგვადგეს. აქ მოვდივართ, ვიცავთ გარკვეულ წესებს, ახსარებას ვამბობ, ზიარებით, მოკლედ ღმერთს სათნო ვეყოფით თითქოს ამით, რომ აი ესე ამას ვაკეთებ და უფალი გეუბნება, რომ წადი გაყიდე ეგ მდგო, წადი გაყიდე ეგ და მერე შემომიდექი მე და ეუბნები უფალო რაღა გავყიდო და გაყიდე გეუბნება გაყიდე რა წარმოდგენაცა გაქვს შექმნილი საკუთარ თავზე, რა წარმოდგენაცა გაქვს შექმნილი საზოგადოებაში, რა წარმოდგენაცა გაქვს ზოგადად, ანუ რა სტატუსიც გიკავია თქვათ ადამიანს ამ ისე იგი ამ სამყაროში და წუთისოფელში და მაშინ წამოდი და შემომიდექი მე. აი ნახეთ როგორ არის ქრისტიანები გადავეჩვიეთ რას, რომ ჩვენ უფალი გვეუბნება რომ წადით იმ ადგილას, სადაც არ ახართ მიღებულები. წადით იმ ადგილას, სადაც გდევნიან.
წადით იმ ადგილას, სადაც შეგაჭირვებენ. წადით იმ ადგილას უქადაგეთ სახარება და ქრისტეს სიტყვა, სადაც თქვენ გდევნიან. აი ამისთვის ამზადებს, ანუ ქრისტე შეუდგება ამ წუთის სოფელში. ნახეთ, ამ წუთის სოფელში, რომელიც აი ამ პატივმოყვარეობაზე, ეგოიზმზე, ისე იგი ეს კაცთმოთნეობაზე, ადამიანთან მლიქნელობაზე, კარიერაზე, ამიდან შექმნილ კარიერაზე, ამ წუთის სოფელში შექმნილ გარკვეულ რაღაცა სიკეთეებზია შეფუთული და მოკლედ მდგომი, უფალი ეუნება, რომ ანუ შენ შეგიძლია როგორც ქრისტიანმა შენი სტატუსი დატოვა, აი რაც შენ შინაგანად ეხლა გონია რომ კარგი ხარ და ასე წახვიდე მტრულ გარემოში. გახსოვთ უფალი რას ეუნება, როგორ ამზადებს მოციქულებს და ეუნება, რომ ისე იგი რომ წახვალთ თქვენ, რომ წახვალთ, რამხელა განსაცდელები გექნებათ. ჩვენ შევეჩვიეთ რას, იცით? აქ შევიკრიბებით. ყველანი ვინც ისე იგი ესე რომ ვთქვათ, ქრისტიანები ვართ, ერთმანეთს აქაც კი ვერ უგებთ ერთმანეთს, გადახედეთ დღეს სამღვდელოებას და ქრისტიანებიც კი ვერ უგებთ ერთმანეთს და ვჭამთ ერთმანეთს, მაგრამ საბოლოო ჯამში ეკლესიაში ვდგევართ, ხო? აქ ჩვენ ერთმანეთს ველაპარაკებით, იმიტომ რომ ქრისტიანები ვართ. აბა წადი შენ. წადი გადი და ეს სიტყვა გაიტანე იქ, სადაც მტრული გარემო არის. მაგრამ ვერ გაიტან. რატომ ვერ გაიტან? იმიტომ ვერ გაიტან, რომ მათ გავხარ. ახალს ვერაფერს ვერ მიუტან. როგორც ისინი იბრძვიან კეთილდღეობისთვის, ასევე შენ იბრძვი კეთილდღეობისთვის. როგორც ისინი იბრძვიან სიმდიდრისთვის, ასევე შენ იბრძვი სიმდიდრისთვის. როგორც შენ იბრძვი რაღაცა გარკვეული სოციალური სტატუსისთვის, ისინიც ასე იბრძვიან სოციალური სტატუსისთვის და ნახეთ სადამდე მივდივართ. აი, ადრეც გელაპარაკეთ და ეხლაც ვიძახი. მოვიდა ადამიანი ეკლესიაში, ახალგაზრდა ადამიანები მოვიდნენ და აი ახლა რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ. ნახეთ, თქვენ შორის შეიძლება იდგეს ადამიანი, რომელსაც რაღაცა სტატუსი აქვს. ისე იგი კარგი თანამდებობაც უკავია. ისე იგი ისიც აქვს, რა ქვია, სახლია, კარია, ყველაფერი აქვს რა. ყველაფერი აქვს, თან ძალიან კარგი ადამიანია. ყველანი აფასებენ, და აი სოფელში რო თქვა, რომ ავტორიტეტია, ან ქალაქში ავტორიტეტი ადამიანია და ეს ავტორიტეტი შექმნილი აქვს მას, აი ზრდილობიანია, რაღაცა ხომ მიხდი, ანუ ეს გარეგნული ავტორიტეტი აქვს შექმნილი, შემოვიდა ადამიანი ეკლესიაში, ეხლა თქვათ ეს ადამიანი აქ დგას და ესმის ქრისტეს სიტყვები, ეუნება, რომ წადი გაყიდე ყველაფერი, ეგ შენი პატივი, ეგ შენი დიდება, ეგ შენი მოკლედ ყველაფერი, თუ იმასაც მატერიალსაც შეძლებ, გაყიდე ყველაფერი, მიეცი გლახაკებს, ანუ დაანახე გლახაკებს, ეს მიეცი მარტო ის კი არ არის, ამოვიღე და მოგეცი, დაანახე გლახაკებს, რომ მათნაერი ხარ. აი მე ერთხელ გითხარით, არ ვიცი მახსოვს თუ არა და ჩვენი მეფეები როგორ იქცეოდნენ. ერეკლე მეორემ საოცარი რამე გააკეთა. როდესაც მთაში მოკლედ უნდოდა ერთ-ერთი ბრძოლის წინ უნდოდა მთის ხალხი მის მხარეზე გადასულიყო და მის ჯარში შემოსულიყო და ებრძოლა და თქვენ გახსოვთ რომ მთის ხალხი თავისებური ხალხი იყვნენ, ხო? სულ თავისუფლად ცხოვრობდნენ, აი მეფესაც კი არ ემორჩილებოდნენ ხოლმე, თავისებური ხალხი იყვნენ, მაგრამ ძალიან ერთგული ადამიანები იყვნენ. ყველაზე მთავარი იყო რომ ძალიან ერთგული ადამიანები იყვნენ და ერეკლე მეორეს უნდა რომ ის ადამიანები ნახეთ მასთან გარკვეულწილად იმაში ისე იგი საპირისპიროდ მდგომი ადამიანები უნდა რომ მის გვერდით წამოიყვანონ რომ იბრძოლოს და რა გააკეთა ერეკლე მეორემ საოცარი რამე გააკეთა წავიდა და იქ იმ მთაში ერთ-ერთ სალოცავს მონად გაეფიცა. რას ნიშნავს ესიც მონად გაფიცვა იმ სალოცავთან? ყოველ იმ დღესასწაულზე ავიღოთ, აქ რო გერისტობა არის, პირობითად ავიღოთ. ყოველ იმ დღესასწაულზე ამალით კი არ მიდიოდა და სამეფო ამალით და დიდებით კი არ მიდიოდა, როგორც უბრალო გლეხი მიდიოდა იქ და მიყავდა თავისი საკლავი თუ როგორათაც მიდიოდნენ ისინი, დაავლებდა თვითონაც როგორც ყრმად გაეფიცა, მიხვდით, ყრმად გაფიცვა ნიშნავს, რომ როგორც მონად გაეფიცა. მოკიდებდა აი ამ თავის სხვას, ამ თავის შესაწის და იმ ხალხთან, იმ მთის ხალხთან ერთად მიდიოდა და მიაბიჯებდა და მაშინ ჩათვალა მთის ხალხმა, რომ ეს ჩვენიანია. ეს ჩვენიანია. ეს არ გვიყურებს ჩვენ ზემოდან. ეს არ გვიყურებს როგორც მეფე ზემოდან და არ გვეუნება რომ აი მე ვარ ესე და გინდა თუ არა გიბრძანებ ჩემს გვერდით იბრძოლი, არა. მას მერე აი ეს მთის ხალხმა როდესაც დაინახა მეფის ესე იგი ქმედება, ზუსტად მის ჯარში აი ეს გვაკლია ჩვენ.
ჩვენ სამწუხაროდ ჩვენ ზემოდან ვიყურებით. ჩვენც ზემოდან ვიყურებით და ზემოდან უყურებთ უბრალო ადამიანებს. და ჩვენი ფორმაც, ესე რომ თქვა, მათთან ურთიერთობისას სამწუხაროდ ზუსტად აი ამას წააგავს. ამას წააგავს ზუსტად. და აი ნახეთ ახლა აი ძალიან მნიშვნელოვანი რაც მინდა რომ საბოლოო ჯამში რომ იგრძნოთ რომ აი დღეს ახალგაზრდა ადამიანი როგორც გითხარით მოვიდა და შენ ამას ეუნები რომ უნდა დათმო ეს ყველაფერი და მიყურებს მე ჩემნაი რუღის მღვდელსო ყველაფერს ვაკეთებ ეს პატივი რომ მქონდეს. ანუ ფული მინდა, გავლენა მინდა, სახლი მინდა, კარი მინდა, ისე იგი და ამას არა მხოლოდ ხედავს რომ მინდა, არამედ ამისთვის ვიბრძვი და მაქვს კიდეც. მიხვდით რა ხდება? ანუ მაქვს კიდეც ეს გავლენა, მაქვს კიდეც ეს ყველაფერი ვიბრძვი და ეს ადამიანი, ახალგაზრდა ადამიანი დგას და აი ჩათვალეთ რომ მეუნება მამაო, ანუ მე მაქვს რაღაცა და ქრისტე გვეუნება რომ აი ეხლა ამას როგორც ეუნება რომ შენ დათმე ეს ყველაფერი. მიეცი გლახაკებს, ანუ გლახაკებსა დაანახე გლახაკებს რომ შენ არ ახარ ამ სტატუსზე მინდობილი, მხოლოდ ეს სტატუსი არ გამოძრავებს, რომ შენში არის რაღაცა ისეთი, რომელიც ღმერთთან გაურთიერთობებს. და შენ საპირისპიროდ ხედავს რომ ამისთვის იბრძვი. რომ შეიძლება მას იმის დათმობა რომ მოუწიო შენ გამოართვა და უთხრა რომ იცი რა, შენ არ გინდა, მაგრამ მე მომეცი. ანუ რა გამოდის მე ეს სტატუსი არ ანუ გამოდის რომ მე ეს სტატუსი და ეს მდგომარეობა არ წარწმეს და შენ წარწმეც? ყველას წარწმეც, ვინც არ გინდა იყოს ადამიანი რა, სულიერი ხარისხისაც არ გინდა იყოს ადამიანი. ყველას წარწმეს და ამიტომ ნახეთ, აი უფალი ზუსტად ამას გვეუნება, მოგვიწოდებს რომ დაეხსენით ამ წუთისოფლის დიდებას. დაეხსენით იმას, რომ ამ წუთისოფელში გქონდეთ რაღაცა, ისე იგი გარკვეული სტატუსი, იმიტომ რომ ქრისტიანობას ქადაგებს მხოლოდ და მხოლოდ ის, ვისაც აი ეს ჯაჭვები არ აქვს ჩაბმული საკუთარ თავზე, ვისაც ეს ამ წუთისოფელს მიჯაჭვული არ აყავს საკუთარ კეთილდღეობაზე და ბედნიერებაზე. და აი ნახეთ რა შეუნება, მაგიტომ თქვა ამან, დაღუნა თავი და თქვა, არა, მე ვერა, დაღუნა თავი და უფალი იძახის რას? რომ ძნელად შევა ცათა სასუფეველში დიდარი ადამიანი. ეხლა მდიდარს რო გაიგებენ ხოლმე ყველას გონია ვინმეს ბანკის ანგარიზე რო აქვს ფული. მხოლოდ ამ ფულზე არ არის. ამ წუთის სოფელში გამდიდრებული ადამიანი. გაიხსენეთ წინაკვირას რა სახარება იყო? გაიხსენეთ კარგად. სულო ბევრი გაქვს ყველაფერი, იხარე, ჭამე, სვი, გაიხარე და რა შეუნება? ხვალ შენგან მიიღებენ შენ სულს, უგუნურო ეს ვისაც და მოუმზადე ვის დარჩება. აი ესე გვეუნება უფალი რომ ამას რისთვისაც იბრძვით, ვისთვისაც იბრძვით, ვის დარჩება ეს ყველაფერი. გამოიკეტები სახლში, გამოიკეტები ერთ ოთახში, სასიკვდილო სარეცელზე დაწვევი და ყველაზე ღარიბი იქნები, საერთოდ ყველაზე ღარიბი იქნები. აღარსად ხო გეუნები მისვლა, მოსვლა რისთვისაც მანამდე შინაგანად თითქოს ძალისხმევას არის შურებდი და რისთვისაც ადამიანი ბრძოდი, ამას ყველაფერს კარგავ. ამისთვის ბრძოლას საერთოდ კარგავ და აღმოჩნდები რას, უფალი რას ეუნება, თუ არ დათმობ ამას და არ შემომიდგები, მაშინ ღმერთი არ იქნება ადამიანში შინაგანად. და ამიტომ ნახეთ როგორი რაღაცა, მხოლოდ და მხოლოდ ამ დროს იბადება ადამიანში ღმერთი და ღმერთისადმი მინდობა, ღმერთისადმი ისე იგი აი როგორ ვთქვა სასოება, მხოლოდ და მხოლოდ ამ მდგომარეობაში მოკლედ იბადება ღმერთისადმი ჩვენი დამოკიდებულება. და ერთი რამე უნდა ვთქვათ ყველამ, დაუსვით თქვენ თავს კითხვა. რასაც თქვენ ამ წუთის სოფელში წარმოადგენთ, არ ვიცი რა იმისიც არ ხართ თქვენ, სტატუსისაც არ ხართ, არ ვიცი საზოგადოებაში, რა ისე იგი, არ ვიცი პროფესიისაც არ გინდა იყვეთ, რა პატივცემულიც არ გინდა იყვეთ ამ წუთის სოფელში, ეს წუთის სოფელი რო პატივს აქცემდეთ, ამის გარეშე რას წარმოადგენთ? დასვით ყოველთვის ეს კითხვა. აი ამ ყველაფრის გარეშე რას წარმოადგენთ? მარტო რო დარჩებით ერთ-ერთზე. ყველაფერი რაც ზემოდან მიიწებეთ, პატივი, ღირსება, როგორც უფალი იძახის, გახსოვთ, ისე იგი უყვართო ყველასო, ხო, როგორ არის ზემოჯდომაო, სუფრებზეო, ხო?
სამოსლის დაგრძელება, ლამაზ-ლამაზი სამოსლის დაგრძელება, უყვართ ზემოჯდომა უბანთაზე და რო ეძახდნენ, ისე იგი რაბი, ანუ მოძღვარო, ანუ პატივი, ეს ყველაფერი რაც პატივი ახლავს ადამიანს, გარედან მოცემული პატივი და გეკითხება უბრალოდ უფალი, აი ამ დროს, რას წარმოადგენ შენ, მე მეუნება მამა გიორგი, გარდა იმისა, რაც ახლა ზემოდან გაქვს შენ მიწებებული, რამეს წარმოადგენ? ვინმე ხარ? ღვთის წინაშე, ჩემ წინაშე რამე ხარ და მე გეტყვით, რომ ღვთის წინაშე თითქმის არავინ არ ხარ ადამიანი. ამას გძნობ და ამას ანუ შინაგანად განიცდი ადამიანი აუცილებლად. და ამიტომაც ძალიან რთული ადამიანები ამისგან განთავისუფლდნენ, ამ პატივისგან განთავისუფლება. დღეს ამიტოა რთული ქრისტიანობა. დღეს სხვაგვარად დავატრიალეთ ეს ყველაფერი. ქრისტიანობა ფაქტობრივად შევცვალეთ დღეს. ანუ ქრისტეს სიტყვის მიხედვით კი არა, არამედ ჩვენი რაღაცა მოფიქრებულის მიხედვით და ამიტომაც არის, რომ სულიერად ადამიანს უჭირს გაზრდა. სულიერად ძნელად იზრდება ადამიანი. ჩვენც ამ პატივს ვეძებთ. ჩვენს ამ, ისე იგი, კიდევ ვიძახი, როგორ არის იცით, ღირებულებები არ აქვს. დღეს ჩვენ ვერ ვეუნებით ახალგაზრდა ადამიანებს, აი თქვათ ესე, დღეს ჩვენი სტიქაროსნები ავიღოთ და სადაც არიან, ეკლესიაში უნდათ ყოფნა. სულ ეკლესიაში უნდათ, ტაძარში უნდათ ყოფნა, მაგრამ ყოველდღიურობაში არაფერი არ გააჩნიათ. არაფერი არ გვაქვს ეკლესიას, ვერ ვქვნით იმას ისეთ რაღაცას, რომ ეს ახალგაზრდები, ვინც გულანთებულები არიან, რომ აქ ყოფნა უნდა და აქ დასაქმება უნდა, სულ ღმერთთან ერთად ყოფნა უნდა, თავისთავად რომ აქვე იყვნენ, აქვე იღებდნენ იმ მცირედს თუნდაც, იციან მათ, როგორც ქრისტიანებმა იციან, რომ მცირედშიც ერთგულები იქნებიან, მაგრამ ის მცირედიც არა აქვს, როდესაც ვიღაცას უფრო ბევრი აქვს. და ამიტომ ჩვენ გვიწევს მათი გაშვება და სად გვიწევს გაშვება, როგორც სამოსელი პირველი ხო გაქვთ წაკითხული ყველას. უძღებიშვილის იგავი, მაგრამ წაიკითხეთ გურამ დოჩანაშვილის სამოსელი პირველი, ეს ადამიანები, ეს ახალგაზრდები გადიან აი ამის ძიებაში, იმ ლამაზი ქალაქის ძიებაში, სადღაც მის მათ წარმოდგენაში რო არის და ამ ქალაქში ჩაფლობილები, ეს წუთისოფელი მე აღარ აძლევს არც დროს, აღარ აძლევს არც ძალებს, იმიტომ რომ მათი ცნობიერება, მათი გული, მათი გონება მთლიანად ამ საკითხებით ხდება დაკავებული და აქ დაბრუნებული ახალგაზრდები, სტიქაროსნები, აქ დაბრუნებული ჩვენი ახალგაზრდობა უკვე ეკლესიაში მოსული, სულ სხვა ფიქრები და მიზნები აქვთ, იმიტომ რომ უკვე გაციებულია, უკვე ამ წუთისოფელმა გააცია, მიხვდით, რთულია ის ყოველდღე წუთისოფელი მას თხოვს, რომ თუ გინდა ეს ფული, გინდა კეთილდღეობა, გინდა ეს ყველაფერი, მაშინ დაეცი და თაყვანი მეციმე, ყველანაირ, ანუ ყველაფერი დამითმე, დრო, ენერგია, შენი ყველაფერი რაც გაქვს, მომეცი. ამიტომ ეს დაზიანებული ახალგაზრდები მოდიან აქ და ძალიან რთულია მათი მერე ამ მდგომარეობიდან გამოყვანა და გიწევს მერე ადამიანს, რომ სახარებისეულ გარკვეულ სწავლებაზე უკვე გარკვეულ კომპრომისზე მიდიხარ. აი ეს არის ყველაზე მთავარი. და ნახეთ, ჩვენი ქვეყანა, იცოდეთ ეს, ტყუილია ვინც გეუნებათ, რომ ჩვენი ქვეყანა არასოდეს ისტორიულად არ ყოფილა ასე და ჩვენი ქვეყანა ვერასოდეს ვერ იქნება, აი როგორ გითხრათ, იცი, აი მდიდარი. იმიტომ რომ ღმერთს უყვარს და მდიდარი ძნელად შევაოთ ათასასუფეველშიო, მიხვდი და თუ ღმერთს უყვარვართ, მაშინ ჩვენ მდიდარი ვერ ვიქნები და რა სიმდიდრეზე გვაქვს ლაპარაკი? იმ სიმდიდრეზე გვაქვს ლაპარაკი, როგორც მატერიალურზე და ამ მატერიალურისთვის ბრძოლის რო იბრძვის ადამიანი ამ წუთისოფლისეული სულისკვეთებით რო იბრძვის ამ მატერიალურ კეთილდღეობაზე. ჩვენ შეიძლება ვიყოთ როგორ იცით? მადლობა ღმერთს რაც გვექნება, რომ ჩვენ ღმერთი არ დავივიწყოთ. მაგრამ დღევანდელი ჩვენი ახალგაზრდები, სამწუხაროდ ეკლესიაში მყოფი ადამიანები, როდესაც გარეთ გადიან, მათ ღმერთს ავიწყებენ. სამწუხაროდ ავიწყებენ ღმერთს. ახალგაზრდა ადამიანები გახედეთ, აი თითქოს ეკლესიისგან უკვე დისტანცირდნენ, რატო დისტანცირდნენ? განა ეკლესიაში ყოფნა არ უნდათ. ეუნებით ეკლესიაში ყოფნაც უნდა და აქ ალბათ აი ყველაზე ბედნიერათაც გძნობდნენ ოდესღაც თავს, მაგრამ თავარი რა არის? შენ ვერ აძლევ იმ ადამიანებს იმას, რიცი მინიმალური საშუალება უნდა კონდეს მას, რომ საკუთარ თავს მაინც მიხედოს.
და მიუხედავად ამისა, როდესაც ხედავენ, რომ ჩემნაირი სამღვდელო პირები ან ვინც ზემოთ არიან, ისინი არიან გადამდგარი ყოველდღიურად, ეს ვიშოვო, სახლი, კარი, მანქანაზე იცვლება, ისე იგი ორსართულიანი მოოქროვილი ყველაფერი, ეს ახალგაზრდები დგანან და ვერ იგებენ რა ხდება, გამიგეთ? მე თუ ღმერთთან ყოფნა მინდა და მე თუ ღმერთთან ყოფნა იმის გამო ისე იგი რაღაცა მიჭირს, იმიტომ რომ ამ წუთის სოფელში რო გავდივარ, ამ წუთის სოფელში ეს წუთის სოფელი რომ ეს მომცეს, მე სხვადასხვა გარიგებებს მთავაზობს, ვისთან, ვიღაცებთან, ვისაც საერთოდ ეკლესიასთან არანაირი კავშირი არ აქვს. და ამაზე, მე რა მინდა ვთქვა, მე ვსაუბრობთ უკვე პრობლემაზე ვსაუბრობთ, არა ძირზე ვსაუბრობთ, არამედ გამოვლენილ პრობლემაზე ვსაუბრობთ უკვე. რატომ ჩვენი ახალგაზრდები ესე? იმიტომაც ჩვენი ახალგაზრდები ესე. ჩვენ რომც მივიდეთ მათ და საუბარი დაუწყოთ ქრისტიანობაზე, ეს ქრისტიანობა უნდა უთხრა შენ და როდესაც შენ ამ ქრისტიანობაზე მოუყვები მას გულწრფელად, რომ აი ქრისტე რატო იყო თავისუფალი? იმიტომ რომ მელსა ხვრელი აქვს, მელიებს სოროები აქვს, ცისფრინველებს საყოფელი, ბუდეები აქვს და კაცის ძეს არ აქვს ადგილი, სადაც დაიძინოს და ღამე გაათეოს. აი ეს ქრისტიანობა რომ იგაქვს ახალგაზრდებთან და ეუბნები, რომ წარმოიდგინე ამ წუთის სოფელში არაფერი არ უნდა გაკავებდეს, ამ წუთის სოფელში არაფერს არ უნდა ყავდეს შენ დაჭერილი და შენ თვითონ ვერ უხარ ჩაძირული ამ წუთის სოფლის სულისკვეთებაში. მე ვფიქრობთ იმას, რომ მე არ შემიძლია, ნახეთ, მე ჩემ მაგალითზე გეტყვით. შემიძლია წირვად ჩავატარო, ყველაფერი არ ჭირს ეს, იცოდეთ ეს. ამაში და მე გამოვიდე და ისევ ამ წუთის სოფლის სულისკვეთებით ვიყვე. ცოდვად ჩავიდინო, ისე იგი ყველაფერი შეუძლია გააკეთოს და ავტომატურად ადამიანმა წიროს, მაგრამ ნახეთ, ადრე გითხარით, ღმერთი რა თქმა უნდა ითმენს ამას. ღმერთი ითმენს ამას, მაგრამ ბოლოს სჯის აუცილებლად განსჯის ბოლოს. როდესაც შენ აი ახლა დღეს მივდივართ, აი მაგალითად სულ არის სკოლებში არის მისასვლელი, დღეს აი უამრავ ახალგაზრდას ხვდები ხოლმე და როდესაც ამაზე საუბარს ვიწყებთ, მათთვის ეს პრობლემა არის, ვერ დაანახებ, მაშინ არაგულწრფელი უნდა იყო ადამიანთან. და მაშინ ჩვენ შეიძლება მაქსიმუმ ჩამოვაყალიბოთ როგორი ადამიანები, იცით? აი არაკაცკლა, არ იპარო, არ იმრუშო, ცილი არ დასწამო, ხო? და ხო კმაყოფილები იქნებით. ამით, ხო, ალბათ ყველანი როგორი კმაყოფილები იყო, ნეტა ჩვენი ახალგაზრდები და უფალი იძახის ამას, რომ ეგეთი ხო ვერ იქნებით. დღეს ძალიან რთულია ეგეთი იყო ადამიანი, მაგრამ გეუბნება ეს ყველაფერი საკმარისი არ არის. და საკმარისი რაზე არ არის, ის კი არა, რომ ფული და ქონება გაყიდო, არამედ შენი ეს სტატუსისადმი ბრძოლა, შენი ეს ყველა დღესო ჭამს ერთმანეთს, რომ სოციალურ ქსელში გინდა თუ სადაც ყველა გამოჩნდეს, რომ ყველაზე უკეთესი არის. ესე იგი ჭამენ იქ ერთმანეთს ადამიანები, ვინ უფრო კარგ, არ ვიცი, რაღაცა, ისე იგი სტატუსს დადევს, ვინ უფრო ისე იგი გალანძღავს ვიღაცას, ვინ უფრო ხმამაღლა იტყვის სათქმელს, რისთვის აკეთებენ ადამიანი ამას? ხელი აწიოს, აქავარ, მეც ცოცხალი ვარ, მეც მომაქციეთ, ნახერეებს ვაკეთებ, ნახერეები შემიძლია, ნახერის თქმა შემიძლია და უფალი ეუბნება, ასეთ ადამიანს, რომ ესე იგი დატოვე ეს სიმდიდრე, შენ რო გონია რომ სიმდიდრე გაქვს, დატოვე, ეგ არ არის სიმდიდრე. ეგ ჩემთვის არაფერს არ ნიშნავს. ჩემთვის არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ შენ გარდაცვალების წინ მაინც არ გექნება ეს ყველაფერი. აღარც Facebook-ი გექნება, აღარც სტატუსების წერის ძალა გექნება, აღარც ლაპარაკის ძალა გექნება, საერთოდ უბრალოდ დადგები და ღმერთი და მე და ღმერთი და მაშინ გეტყვი რომ არ გიცნობ. იმიტომ რომ შენ ეს არ დაგიტოვია, რაც მე გითხარი. შენ ეს არ დაგიტოვია. და არ შემომდგომი ხარ მე არა მხოლოდ ფიზიკურად, არამედ აზრობრივად. და ამიტომ ჩვენი ქმედებებით ხშირ შემთხვევაში ახალგაზრდებს პირიქით წუთის სოფელში ვაგდებთ. ჩვენ კი ვეუნებით ტაძარში მოვიდეთ, მაგრამ ჩვენი ქმედებებით ჩვენ მათ გარეთ ვაგდებთ. რატომ ვაგდებთ გარეთ? იმიტომ რომ იქ უშვებთ, აქ ჩვენ მინიმუმსაც ვერ ქმნით იმისა, რომ ჩვენივე ჩვენი მრევლის შვილები, რომლებიც ბავშვები არიან, რომლებიც ისე იგი 1 წლიდან, დაბადებიდანვე ტაძარში არიან. სამწუხარო არ იქნება ესენი რომ მოკლედ და ჩვენი მისი იმედით ვართ ხოლმე რომ წავლენ ესენი და მერე როცა იქნება დაბრუნდებიან. კი დაბრუნდებიან. ან დაბრუნდებიან ან არა და თუ დაბრუნდებიან, როგორები დაბრუნდებიან?
მოასწრებენ იმას, რომ მერე ის ჭუჭყი, ის შინაგანი სულის ჭრილობები, რომელსაც საკუთარ თავზე მიიყენებენ, მოასწრებენ კი ამეების განკურნებას მერე, ინდომებენ, ამის ძალა ექნება, შენ დახვდები ის მაშინ, როგორც მკურნალი მომზადებული, ჩვენ ხო ამისთვისაც მზად არა ვართ. დღეს ხო სულიერად, ისე იგი ცუდად მყოფი ადამიანი, სულიერად ჭრილობების მქონე ადამიანს სულ სხვა რამე ჭირდება და ჩვენ ამასაც კი ვერ ვთავაზობთ მას, ამასაც კი ვერ ვეუნებით მათ, როგორ განიკურნონ ისინი სულიერი შინაგანი მდგომარეობით, იმიტომ რომ ჩვენც არ ვიცი, როგორც მკურნალებმა, ჩვენც არა ვართ ამისთვის მზად. და ამიტომაც ახლა, როდესაც წარმოიდგინე ახალგაზრდა ადამიანი, ოჯახი წარმოიდგინეთ, მამამისს უყურებს, რომ მამამისი ყოველ წუთს და ყოველ წამს კი ლოცულობს, იქ დილით ადგება, ლოცულობს, საღამოთი ლოცულობს, მაგრამ დღე და ღამე გადაგებულია, რომ როგორღაც რაღაცა მოკლედ ისე იგი სტატუსი შეიქმნას თანამდებობაზე, ფულზე და იმაზეა გადართული. მითხარით, ის შვილი იმ ოჯახში რა ღირებულებებით გაიზრდება. ისიც სიტყვის რომ მამა ჩემი თუ ამას აკეთებს, მეც ამას უნდა ვაკეთებდი. ანუ ჩემთვისაც ეს არის პრიორიტეტული. და ამიტომ ყალიბდება ყველაზე საშინელი რამე, ეს არის ფარისეულური გზა. ოდესაც უფალი ძახის ვერ ხელგეწიფების ორი უფლის მონებად, ან ერთი უნდა მოიძულო და მეორეს ემსახურო. და ჩვენ ხო გეუბნებით მთელი ჩვენი იდეით, მთელი ჩვენი, როგორ ვთქვათ, იცი ცხოვრებისეულით, რომ ქრისტეს სიტყვას, აი დღეს რაც ვისაუბრეთ ამაზე, ამ სიტყვას არ მიუყვებით, ჩვენ საქმით, როგორ ვთქვათ, სიტყვით ვეძახით ადამიანებს, მაგრამ ჩვენივე დამოკიდებულებით ამ სამყაროდან პირიქით გარეთ ვაგდებთ ადამიანებს. წადი იშრომე, წადი გააკეთე, რაც გინდა აკეთე, ოღონდაც აქ არ მომადგე მაგის გამო. და როდესაც ეს ჩანს, მე ძალიან რთულია, ეკლესიურობა რთულია, მე ქრისტიანობა რთულია და წეღან ეს გითხარი ზუსტად რომ მე და საბოლოო ჯამში არის მდგომარეობა, როდესაც უფალო გევედრები, მომეც ისეთი სარწმუნოება, რომ მე და შენ შორის არავინ არ ჩადგეს. არავის სტატუსი, არავის ცუდი მოქმედება, აი ამას დღეღა მიდიხარ, მაგრამ ძნელია ამის განხორციელება ახალგაზრდისთვის მით უმეტეს, იმიტომ რომ არ აქვს სულიერი ესეთი ძალები, არც გამოცდილება არ აქვს. დაინახოს ამას ხედავდეს და თან თქვას რომ არაფერი არ ხდება. იზრდება მრევლის და იზრდება ახალგაზრდებიც. სხვანაირი ცნობიერება უყალიბდება. ხედავენ უკვე ჩემს უძულურებას ხედავენ. შეიძლება მას კონდეს ვიღაცა სულიერი მდგომარეობა, რომ არ განგსაჯოს და არ განგიკითხოს, მაგრამ ის რომ დაინახავს და ამას ყველაფერს ხედავენ და ამას ვერ გავექცევით ჩვენ. და დღეს სახარება ამითი მთავრდება და ამითი დავამთავროთ ზუსტად, რომ პეტრე მოციქული ამას ეუნება. პეტრე მოციქული ეუნება, რომ აჰა, ჩვენ ყველაფერი დავტოვეთო. ყველაფერი დავტოვეთო და რაიმე იყოს ჩვენდაო. და რას სვავს? რას ეუნება? ჭეშმარიტად გეუნები თქვენ, არავინ არს, რომელმაც მთის სასუფეველის გულისთვის დატოვოს სახლი, ან ცოლი, ან მშობლები, ან ძმები, ან შვილები და არ მიიღოს მრავალგზის მეტი აქაც და მომავალშიც. რა არის ეს აქაც და მომავალში? შენ რო სტატუსს ტოვებ გარეთ, როდესაც შენ უარს იძახი მაგალითად რაღაცას ქრისტეს გულისათვის. აი აქ უნდა იყოს მერე სიხარული დიდი. აი აქ უნდა იყოს, რომ ჩვენ როგორი ძლიერები ვართ, რითი ვართ ძლიერები, რომ ჩვენ შეგვიძლია წუთის სოფელზე არ ვიყვეთ დამოკიდებული. ჩვენ შეგვიძლია რომ ამ წუთის სოფელმა არ ჩაგვითრიოს, ამ წუთის სოფელმა არ აყყაროს მოკლედ ეს შინაგანი მოკლედ ხატება, რომელიც ადამიანს გააჩნია. რთულ პერიოდში გვიწევს ცხოვრება. ჩვენ გვინდა რომ ანუ ეს დაგვაჯერეს. აი მარტივ მაგალითს გეტყვი და ამით მოურჩეთ. აი ხა სოფელი ხო იყო, სოფელი ცხოვრობდით. მე სოფელს არ დავასახელებ, მე მოვიყვან ამას. სოფელი ცხოვრობდი ჩვეულებრივ, ხო, მეტნაკლებად, ხო, ვიღაცას დაბალი სახლი, მაღალი სახლი შრომობდით, კარგად არის ეს ყველაფერი. ნახეთ რამხელა რამე მოხდა. მოვიდა უცებ ვიღაცა და სოფელში ჩადგა ყველაზე თანამედროვე გარკვეულწილად დიდი სახლი, თავისი ეზოკარით ყველაფრით.
გამოვიდა შენი შვილი გამოვიდა და მანამდე რომ თავისი ეზოც უყვარდა, თავისი ეზო ლამაზი იყო, თავისი სახლი ყველაზე კარგი იყო, გამოვიდა ესა და შეხედავ, აი სახლი რა ყოფილა თურმე. ისევ იმას გეუნებით, რა ქვია, სამოსელი პირველიდან გეუნებით. ნახე და თუ შიგნით შევიდა, თუ მისმა მეგობარმა დაპატიჟა და უთხრა, შემოდი ერთი წუთი რა განახო და ხედავს. ამ ახალგაზრდა თავის მეგობარ ბავშვს, რომელსაც უბწყინვავს სახე, რომ ესეთი სახლი აქვს და როგორ უყურებს ზემო და ნახე, შენ რა არის, შენისა რა გინდა იქ რა გვინდა, მოდი აქ ვითამაშოთ ეს უკა და ხედავს იქ ამ კომფორტს, რომელიც იქ არის შექმნილი და სვავს კითხვას, რომ გამოდის, იზრდება. რომელი სახლი უნდა მას, თავისი თუ ის? და დამიჯერეთ თქვენ, 90%-ში და უფრო მეტში მას ენდომება ის სახლი და ის კომფორტი. ჩვენ ეს დაგვანახეს, გამიგეთ? ჩვენ დაგვანახეს და სამწუხაროდ ჩვენ ერშიც იმ ადამიანებმა, რომელიც ზემოთ არიან, ეს სტანდარტი დადეს, გამიგეთ? რომ ჩვენ რო შედიხარ ადამიანთან, ანუ იმას, ვისაც ეგ არ უნდა კონდეს წესით, რო შედიხარ და ამას უყურებ, მერე იძახი, მეც მინდა. გამიგეთ, მეც მინდა და ქრისტიანებო, როდესაც თქვენ გიყურებენ ადამიანები, რომ დღე და ღამე იმისთვის იბრძვით, რომ მათ დაეწიოთ. თქვენი ბედნიერება რაში ხედავთ, იცი? აი იმნაირი სახლი რომ ექნება, მაშინ ვიქნები ბედნიერი. და ესეთი რომ მინდა წავალ საქართველოს დავტოვებ და წავალ იმაში, რა ქვია, ვიმუშავებ, რომ ესეთი სახლი მქონდეს. არა მაქვს ყველაზე ლაპარაკი. ბევრი ადამიანია გასული ქვეყნიდან, ვისაც ელემენტარული ჭირდებოდა, მაგრამ უამრავია, ვისაც მე ჩემს გარშემო ვიცნობ, ერთი სახლი, ორი სახლი, ანუ თვალი ხარბია თვალი. და ამას როგორც უძღებიშვილი წავიდა და სანამ ღორების საჭმლის ჭამა არ დაიწყო და სანამ ბოლომდე არ გაითქვიბა წუთისობაში, მანამდე თავს არ დაგანებებს. შენ ააშენებ მაგნაერ სახლს, ის მერე ერთ სართულს დაადგავს კიდე ზედ და კიდე უკმაყოფილო იქნები, იტყვი რომ აუ მე კიდე მინდა მეც დავადგა. და ამიტომ ამ წუთისობაში ძღომა, ანუ ცოდვამ და ფულმა და ამ წუთისოფელმა ძღომა არ იცის. და ჩვენ საქართველოს და ქართველებს ზუსტად ეს უღელი დაგვადგეს თავზე, მიხვდით? ქრისტიანობა მოვიცილეთ, ანუ აი ეს დღეს რასაც იძახის უფალი რომ მოიშორეთ ეგ, წადი გაყიდე ყველაფერი და შემომიდეგი მე, ეს ჩვენ წინაპარს ესმოდა. ჩვენ წინაპარს ვერაფერს წაართმევდი, გადახედეთ მსოფლიოს, ადრე ვინმესო დაჩაგრავდა ზოგადად, რაღაცა გამოესარჩლებოდნენ ხომ ერთმანეთს სახელმწიფოები. დღეს სახელმწიფოებიც ვერ ესარჩლებიან, რატო? არავის არ უნდა ის კომფორტულად მოწყობილი სახელმწიფოზე ვიღაცამ ბომბი დაუგდოს და გაუნადგუროს, მაგრამ საქართველო რატომ იყო ყოველთვის მტერსაც ებრძოდა, სათანადო პასუხსაც ემდა, რატომ? იმიტომ წასართმევი არაფერი არ იყო. ერთ ქოხს დამინგრევ, არ არის პრობლემა. 5 წელიწადში ისევ ავაშენებ, 10 წელიწადში კიდე ავაშენებ. ერთი გამოქვაბულიდან გამოაგდებ მონაზონს, მეორე გამოქვაბულში შევა. ერთ მიწურიდან ამოიყვან, მეორე მიწურში შევა. მაგრამ როცა ორსართულიანი, სამსართულიანი ცათამბჯენები, ლამაზად მოწყობილი ყველაფერი, ეს უკვე გედარდება ადამიანს, ეს არ დამინგრიონ და ოღონდაც ეს არ დამინგრიო და რასაც მეტყვი იმას მოგცემ. და რა უნდა მისცე, რას ითხოვენ ზოგადად? ითხოვენ ზუსტად იმას, რაზეც აქ საუბრობ ჩვენ. აი ეს არა გვაქვს ხალხო, გამიგეთ? ეს არის სინამდვილე. მე არ გეუნებით იმას, რომ დღეს ჩვენ უნდა ავდგეთ და ეს, მაგრამ სინამდვილე მაინც ვიცოდეთ, ერმაც და ბერმაც, ესაა ჩვენი პრობლემა. და მე როდესაც ჩვენ ეს კომფორტი გინდა, მაშინ რაღაცა უნდა გაიღო, წინაზეც გითხარ და რა უნდა გაიღო, ისეც კი არ აქვს ხოლმე რამეს, ყველაზე ძვირფასი რაც აქვს და აი დღესო ვიძახით, რომ მიწას ნუყიდით. მაშინ თქვი კომფორტზე უარი, ყველამ თქვა თողონს კომფორტზე უარი და არაფერი არ გავყიდოთ. იმიტომ, ანუ პირობითად მამა იმიტომ ყიდის იქა სახში ნაკვეთსა, რომ შენ iPhone 17 გინდა, გამიგეთ? შვილო, iPhone 17 რო გინდა, საიდან მოგიტანო ეხლა? ან უნდა წავიდე სადღაც, ან ჩემი თავი უნდა გავწირო მე და შენი ურთიერთობა, რომ წავიდე ემიგრაციაში და იქიდან გამოგიგზავნო ის, რომ შენ ეს ბედნიერება გქონდეს, იმიტომ რომ ჩემ გვერდზე ყოფნა შენ iPhone 17 გირჩევნია.
ამ მიწაწყალს, მიწა რომელიც აგვაქვს, ამას გირჩევნი iPhone 17, კარგი სახლი, კარგი კარი, კარგი კარიერა და ამიტომ მამა იძახის, რომ აი გავყიდოთ ახლა, ხო? გავყიდოთ ეს შენ თუ iPhone 17 კიდე გავყიდო და გექნება iPhone 17, მაგრამ შვილი თუ ეტყვის მამამისო, მამა არ მინდა არაფერი ესეთი. Цай რაც ამაქვს პატარა მცირე ტელეფონის ესეც საკმარისია, ოღონდაც ჩემთვის ის უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე შენ წახვიდე სადმე. ვიდრე შენ გადაიკარგო და ჩვენი ურთიერთობა დაირღვეს. შვილმა ეს უნდა უთხრას მშობელს, მაგრამ როგორ ეტყვის ამას? მისთვის არ არის ეს ღირებული, მიხვდით? აი ეს გვჭირს ხალხო ჩვენ ერთ დღეს. გამოკიდებულები ვართ კომფორტს, გამოკიდებულები ვართ სიმდიდრეს, გამოკიდებული ვართ ამ წუთი სოფლის სიამტკბილობას. ამიტომაც ხდება ბოლოს რაც ხდება. და საქმე ისაა, მაგას ვიძახი, რომ ქრისტიანებიც კი, ქრისტიანები, ვინც აი ამ სულისკვეთებას ერში უნდა ვქადაგებდეთ, წეღარაც გითხარი, წადი მტრულ გარემოში. აჩვენი ადამიანებს, რომ ამის გარეშე ცხოვრება შეიძლება. აჩვენი ადამიანებს, რომ დაეცემი, მაგრამ წამოდგები. აჩვენი ადამიანებს, რომ ერთი დღე შეიძლება მშიერი იყვე და არ არის პრობლემა. აჩვენი ადამიანებს, რომ შეიძლება დახეული ფეხსაცმელი გეცვას, მაგრამ არ არის პრობლემა და მაინც შიგნით კონდეს ის, რაც ბედნიერებასა და სიხარულს განიჭებს. ეს უნდა უთხრათ ეკლესიამ და ეს უნდა უთხრათ საზოგადოებას დღეს ჩვენ, რომ ქრისტეში და ღმერთში ბედნიერება და სიხარული გქონდეს. ამიტომ ყველა ის ადამიანი, საერო პირი იქნება და ის სასულიერო იქნება, ვინც ამ სულისკვეთებას ანახებს საზოგადოებას, გეუბნებით არ არის მართალი და დამნაშავეა ეს ყველა, ეს დანაშაული არის. და ჩვენ ამიტომაც მივედით აქამდე. და ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება ჩვენ ახალგაზრდებს უთხრა და მოუთხროთ, ყველაზე მთავარიაც არის, ჩვენ ისედაც ვარ. ჩვენში იმდენია ეს ფარისეულობა, ჩვენში იმდენია უკვე ეს, რომ ორივეს ვათავსებთ, იმასაც და ამასაც, ჩვენ უკვე გავფუჭდით ამ კუთხით და რაღაცნაირად ვცდილობთ კიდე რაღაცები გადავარჩინოთ თვითონ და რაღაცა, მაგრამ ჩვენი ახალგაზრდები ძალიან სუფთები არიან, აქ გაიზარდნენ, აქაურები არიან, მათთვის მზაკრობა, ისინი ხედავ, ეს ხო არ შეიძლება. იცი რამდენჯერ მიწევს ხოლმე მათთვის ახსნა, რომ მამა, ეს ხო არ შეიძლება. რა უნდა უთხრა? ვიცი რომ არ შეიძლება, მაგრამ რა გითხრა? და მეუბნები რომ არაუშავს ესე რაღაცები ხდება, არა, როდემდე იქამდე სანამ მოკლედ, მაშინ გეუბნება რომ სახარება ერთს გეუბნება და ეს მეორეს და რომელია სწორი? სახარებას დაუჯეროთ თუ თქვენ დაგიჯეროთ? ძალიან მძიმეა ეს საუბარი. ძალიან მძიმეა, რაზეც ახლა ვისაუბრე, მაგრამ ეს საკითხები რო იყო, ზუსტად ეს იყო, მე თქვი გადავიდეს ეს ყველაფერი, რომ უბრალოდ დაგვენახა საკუთარი თავი. საკუთარ კომფორტზე, საკუთარ სტატუსებზე, ისე იგი პოლიტიკურად წინ ვინ იდგება, იმათ ამაზე უნდა შეგვეძლოს ჩვენ ქრისტიანებს თავისთავად თავი ჩავღუნო და ვთქვათ, ქრისტია ჩემთვის ყველაფერი და ყველა. მისთვის ვარ მე და სხვა ჩემთვის არ არის არანაირი მოკლედ დიდი ღირებულება. ხოლოდ მაცხოვრის დაჯერებით, აი ამ საკითხში იქნება თუ ყველაშიც წმინდა წერილის დაჯერებით იქნება მხოლოდ და მხოლოდ, რომ ჩვენ შევძლებთ საოცარი სინათლე იყოს ჩვენს გულში. სინათლე, რომელსაც ქრისტიანი ადამიანი საბოლოო ჯამში უნდა ეძებდეს. ეს არის, ჩვენ უნდა გავუგოთ ერთმანეთს. ჩვენ რა თქმა უნდა კი არ უნდა მივადგეთ და რაღაცა ერთმანეთს ამის გამო კი არ უნდა განვიკითხოთ, მაგრამ გზა უნდა ვიცოდეთ, საით მივდივართ. ეს არის სწორი გზა. ამ წუთი სოფლის სამი გამოცდა ქრისტემ რო დაამარცხა, ეს გამოცდა ყველამ უნდა დავამარცხოთ. და მათ შორის ყველაზე მთავარი ეკლესიამ უნდა დაამარცხოს. არც დიდებას რო შემოგთავაზებენ, არც პატივს რო შემოგთავაზებენ, და არც ამ წუთი სოფლის მოკლედ თლიან სიმდიდრეს რო შემოგთავაზებენ, უნდა შეგეძლოს ადამიანს ამაზე უარი თქვა და დარჩი ადამიანი გარკვეულწილად ქრისტეს ერთგული და ერთიანობა გვექნება მაშინ ჩვენ. ერთნი ვიქნები ჩვენ ყველანი მოკლედ ქრისტეში და ეს იქნება ყველაზე დიდი სიხარული, სადაც ადამიანს უხარია, მივალ და ჩემი სოციალური იმის მიუხედავად, ყველაფრის მიუხედავად მელოდებიან, უყვარ ვარ იქ. ყველას უყვარს, მაგრამ დღეს ჩვენ გვიჭირს ეს ყველაფერი.
ღმერთმა სასუფეველის მოქალაქეობა გააღვიძოს ჩვენში და მოკლედ მოგცეს ამის ზალა, რომ გონიერი გამგეები და სახიერი ხუროთმოძღვრები ვიყვეთ ქრისტეს მიმსგავსების გზაზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. დღეს წუთისოფლს ძალიან ჭირდება ეს. მართლმადიდებლობა და დღეს კათოლიციზმზეა ლაპარაკი, ერთობა რატო დაემსგავსა ერთმანეთს? რატო გაჩნდა დღეს რომ შეერთებაა შესაძლებელი, იცით? არა, ხო ლაპარაკობენ, ხო დაიწყო ეს პროცესი. იცი რატო დაიწყო? იმიტომ დაიწყო, რომ განსხვავება დიდი აღარ არის. ახლა თუ მე მარტო დოგმატია სხვაობა პირობითად, ახლა დაძისგან გამოვა თუ არ გამოვა ძისაგან, ეს მარტივია, გადალახავენ ამას, ამოიღებენ მაგეთ ფრაზას, მაგრამ თავარი რა არის, იცით? იმ წუთისოფლის სულისკვეთება, რომელიც დამკვიდრდა ამ სამყაროსთან თანაშეზავება, რომელიც დასავლურმა, ესე რო ვთქვათ, ანუ დასავლეთმა გადადგა, მართლმადიდებლობა არ გაყვა ამას. მართლმადიდებლობისთვის სულიერი ასკეზა, შინაგანი ცხოვრება, ამ წუთისოფლისადმი მოკლედ მტრული დამოკიდებულება, სასუფეველის ძიება ყოველთვის იყო მართლმადიდებელი ადამიანის სულისკვეთება და ამიტომ ერთობა ვერ შედგებოდა. სხვანაირები ვიყავით, როგორც ადამიანები, მიხვდით? სულიერად, შინაგანად სხვანი ვიყავით, მაგრამ დღეს უკვე იმდენად ერთნაირია სამყარო და ერთნაირ კომფორტში ვცხოვრობთ, რომ რელიგიური სხვაობებიც დიდად უკვე აღარ არის. და რო არის ხო, ერთიანი რელიგია უნდა ჩამოყალიბდესო, ხო არის ბოლო ჟამის დროს. ეს კი არ იქნება ის რელიგია, რომ ვიღაცა იტყვის, რომ აი, მოდი ყველანი გავერთიანდეთ. დაემსგავსებიან ადამიანები, მუსულმანებიც, ისინიც, იმდენად ამ წუთისოფლის კომფორტისა და სულისკვეთებაში იქნებიან და მათთვის ეს იქნება მნიშვნელოვანი, რომ განსხვავებები აღარ იქნება და თუ მე და შენ შორის განსხვავება აღარ არის, რაღა რელიგიურ სხვაობაზეა, მე ადვილად გავერთიანდებით, ხო რა არის ხა, იქ რა წერია უკვე მნიშვნელოვანი არ აქვს, მაგრამ მე რო ხედავ, რომ ჩემი სულისკვეთება, ჩემი მიზნები, ჩემი მიდრეკილებები სხვა არის და შენი მიზნები და მიდრეკილებები სხვა არის და აქ მარტო რა დაწერეს და რა არის დაწერილი დოგმატში, ის მნიშვნელოვანია, მაგრამ ის დოგმატი რო ცხოვრების სხვაობას განაპირობებს, ამას თუ ვერ ხვდები, მე გაერთიანდები, მაგრამ იქნება. და დღეს ეს ხდება, ამას გეუბნები. და საქართველოს როდის იქნება, ანუ ქართული ქრისტიანობა როდის იქნება, მართლმადიდებლობა, როდესაც რაზეც დღეს ვილაპარაკეთ, ჩვენი ერიც და ბერიც, აღლამყოფების და დაბლამყოფების არა მხოლოდ იმის გამო დაიწყებენ იქ, რომ აი დოგმატურად ესია და იმას ძალიან სწრაფად მოგიგვარებენ. იმდენად სულისკვეთება შენი სხვა უნდა იყოს, იმდენად შენ ამ წუთისოფლის წინააღმდეგ უნდა იყო, როგორც წინააღმდეგ რას გულისხმობ, რომ ამ წუთისოფლის დიდების მოყარეობა, სიამოვნების მოყარეობა, ისე იგი ვერცხლის მოყარეობა, რაც არის იმდენად შორს უნდა იყო და იმდენად რომ ანუ რო დადგები, არა ჩვენ რანაირად ვიქნებით ერთად. აშკარად სხვადასხვა ქრისტე ყავს სიტყვი, აშკარად სხვადასხვა გვწამს, იმიტომ რომ შეუძლებელია ჩვენი გაერთიანება. აი ეს არის ის ფაქტორი, რითიც ვერ გაერთიანდება რელიგიები. ამაზეა საუბარი და ჩვენ კიდე გეუბნებით ამ სამყაროს სულისკვეთებამ, ფულზე ბრძოლამ, აი არ ვიცი როგორ გითხრა მატერიალური კეთილდღეობისთვის ბრძოლამ, რაში ჩვენ ჩაგვხდეს და ჩვენც ავართ ესე ჩართულები, ამან გაგვაიგიოა ჩვენ. არაფერი იცოდეთ ღვთის წინაშე სხვაობა არ არის, შენა მართლმადიდებელი ხარ და ამ წუთისოფლის სულისკვეთებას ახარ დამონებული, თუ კათოლიკე ხარ, თუ მუსულმანი ხარ, თუ ისე იგი იუდეველი ხარ, აზრი ამას არ აქვს. ის რელიგიურობა იკლებს უკან, შენ ხარ ამ წუთისოფლის სულისკვეთების შვილი ხარ და ჩვენ მათ შენში უკვე სხვაობა არ არის, მაგრამ სხვაობა სხვა რამეშია. აი ეს სხვაობა იყო ყოველთვის, ოდესაც ვერასოდეს ვერ გაერთიანდებოდნენ, მაგრამ ნახეთ რა პერიოდი მივიღეთ, ის რაც არ მოხდა სხვა რამით, ხდება რითი? საერთო რა გვაქვს? საერთო გვაქვს ეს სამყარო. საერთო რა გვაქვს? საერთო გვაქვს სიმდიდრე, საერთო რა გვაქვს? საერთო გვაქვს ინტერესები. საერთო რა გვაქვს და ამ ინტერესებმა და ამ სამყაროს წუთისოფელმა დაგვამსგავსა შინაგანათაც ერთმანეთს. და მართლმადიდებლობა კიდე სხვა რამეშია ხალხ. გავა რამოდენიმე ხანი, ყველანი დღეს საუბრობენ ამას, რომ აი ანტიქრისტეს პერიოდი ისმოვა.
ანტიქრისტეს პერიოდში ანუ კი არ შევაბიჯეთ, იქა ვართ. იქ ვართ დამიჯერეთ. და რა არის ანტიქრისტე? აი რაზეც ვილაპარაკე და ამ წუთი სოფლის სიამტკბილობა და შეყვარება ამ წუთი სოფლის სიამეების. კარგი კომფორტი, კარგი ანუ ფულის უნდა კონდეს ადამიანს, მოკლედ და ბრაზდება. აი ძალიან პრიმიტიულ რაღაცას გეტყვით ოღონდ. იცით თქვენ რომ ახალგაზრდებსაც მინდა გითხრათ და უფროსებსაც. იცით რომ სასუფეველში Wi-Fi არ არის? ანუ სასუფეველში ინტერნეტი არ არის ხალხო. და ორი დღე რო გაგეთიშებათ ხოლმე დენი, არც დენი არ არის. იქ სხვა სინათლეა. არც ინტერნეტი არ არის. არც მოკლედ ისე დენი არ არის. და არაფერი რაც ამ წუთის სოფელშია, იქ არ არის საერთოდ. ერთადერთი რა არის? გითხრათ რა არის? თავმდაბლობა, მორჩილება, გულმოწყალება, თავისუფლება, სიყვარული, აი ეს არის იქ. სასუფეველი არის და ლოცვა ყველაზე მთავარი, ლოცვა. ღმერთთან ლოცვა, როგორც ღმერთთან ურთიერთობა. ეს არის იქ. და ისმის კითხვა, ეს დანარჩენი რომ მოგვაცალონ, ეხლა ესენი დარჩება? ეს რა ჩამოვთვალე გვაქვს? არა გვაქვს. და ამას ვიძახი, რა განსხვავებაა შენ, რომელ იმაში მოინათლე და რომელ ტაძარში დადიხარ? აბა რა განსხვავებაა? თუ შენ სამპარტავანი ხარ და ისიც სამპარტავანია, სხვაობა მითხარი. და შენ გონია უბრალოდ აქ რო ხარ, მაგიტო ცხონდები? ეს ხო ტყუილია. უფალი გეუნება, პირდაპირ გეუნება, რომ არა ყოველმან რომელმა რქვას მე უფალო შევიდეს სათასასუფეველში. აი ეს არის ჩვენი ეს შინაგანი საოცარი რამე მართლმადიდებლური სულისკვეთება, აი სიხარული რო გაქვს. აი რაღაცა სხვანაირი სიხარული აქვს ამ ყველაფერს. სხვანაირი სიხარული აქვს. ღმერთმა განუგვაცდევინოს ეს სიხარული, რომ იქნება მერე მივხვდეთ, რომ აი ამის გამო ღირს ყველაფრის დათმობა და ამის გამო ღირს ანუ მართლმადიდებლობა გიხაროდეს ადამიანს და არა ისე იგი რავი ბოლოს როდის ვნახე ბედნიერი მართლმადიდებელი მე არ მახსოვს. ყველა სახე ჩამოსტირის ყველასი, იმიტომ რომ თუ აქ არის, იქ არა აქვს რაღაცა და ტირის ის არა მაქვს, აიმედე და უიმედე და იქ თუ არის და მე მაგაზე ტირისო, აიმე ეკლესიაში ვერ დავდივარ და ვეღარ ვიგებ, ანუ როდის ახარ, ვეღარ გავიგე, ბედნიერი იქნები როდისმე. ღმერთმა დალოცვილი, დღეგრძელი და გახარებული გამყოფოთ ყველანი.